მოგესალმებით, ხალხო და ბატონებო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მე გახლავართ ნინო ევგენიძემ, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. ჩვენი ორგანიზაცია გახლავთ ანალიტიკური კვლევითი ორგანიზაცია, რომელიც 14 წელი არსებობდა, არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძველი, ასე ვთქვათ, ანალიტიკური კვლევითი ორგანიზაცია, რომლის მიზანიც არის სწორედ კვლევებზე დაფუძნებული, ასე ვთქვათ, და გამყარებული პოლიტიკის შემუშავება და ცვლილებები ქვეყანაში. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებებით, ეკონომიკის სხვადასხვა სექტორული მიმართულებებით ვმუშაობთ. წყლის, ასე ვთქვათ, სექტორთან ჯერ შეხება არ ქონია, ენერგეტიკას ასეთი ისევ ფარავთ და ენერგეტიკული საფრთხეების საკითხებს. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს თემა და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ დავთანხმებულიყავი ამ პანელის მოდერაციას და ზოგადად ვფიქრობ, რომ ეს სფეროა, რომელთანაც რა თქმა უნდა ხა აღარ დავიწყებ ამაზე მოყოლას, მთელი დღის ნახევარი ალბათ ამაზე საუბრობდით. რამდენად მნიშვნელოვანია ამ სფეროს განვითარება და მოდერნიზაცია, იმიტომ რომ არა მარტო ბიზნესი შეიძლება იყოს და მომგებიანი, პირველ რიგში ადამიანების სიცოცხლესთან და უსაფრთხოებასთან არის კავშირში. ამიტომ ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის, ასე ვთქვათ, ამ დღევანდელი ჩვენი განსახილველი საკითხის აქტუალობას. მე თავს აღარ შეგაწყენთ ესეთი ბევრი ის მიმებით, რა ქვია, შესავალი, ალბათ დილით უკვე გქონდათ ამაზე ბევრი დისკუსია. მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი პანელის მონაწილეები, ბატონი გივის ანიკიძე, რომელიც წარმოადგენს ენერგეტიკის სემექს წარმოადგენს რეგულირებელ კომისიას და გახლავთ ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მას მრავალწლიანი გამოცდილება აქვს სხვადასხვა სექტორებში მუშაობის, მათ შორის დაკავშირებული, ასე ვთქვათ, რეგულირებელი კომისიების მუშაობასთან. მეორე ჩემს მარცხნივ ბატონ მუგზარკევლიშვილი მინდა კიდე წარმოგიდგინოთ, რომელიც გახლავთ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორის მოადგილე, ისიც ასე ვთქვათ, ძალიან ისეთ მდიდარი სამუშაო გამოცდილებით სხვადასხვა სექტორებში. და ქალბატონი მარია ბელოვა, რომელიც გახლავთ კომპანია ორი კომპანია ფიტნერის წარმომადგენელი. მისი გამოცდილება სხვადასხვა ქვეყნებში მუშაობის, განსაკუთრებით ურბანული, ასე ვთქვათ, პროექტების და წყალმომარაგების და ნაგვის გადამამუშავებელი, ასე ვთქვათ, სექტორების მიმართულებით ძალიან მდიდარი გამოცდილება აქვს და დღეს შევეცდებით, რომ მაქსიმალურად რაღაცა საინტერესო გავხატოთ ჩვენი დისკუსია და გავცეთ იმ კითხვებს პასუხი, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით, რა ვიცი, თუ არ გადავაჭაროთ და ძალიან კრიტიკული არ ვიქნები, რატომ არის, რომ მხოლოდ სამ, ასე ვთქვათ, ქალაქში, თბილისში, რუსთავში და მცხეთაში მოხდა შესაძლებელი და კიდევ არის ერთი-ორი ქალაქი, სადაც ესეთი, ასე ვთქვათ, 24 საათიანი წყლის მიწოდება არის შესაძლებელი. ოღონდ აქ უნდა გავყოთ, რამდენად ახერხებს ამას, ასე ვთქვათ, კერძო კომპანიების ხელში არსებული სხვადასხვა ქალაქების წყალმომარაგების სისტემები და რამდენად სახელმწიფოს ხელში არსებული, ასე ვთქვათ, ეს კომპანიები. მოგეხსენებათ ბაზარზე მთლიანად საქართველოს მასშტაბით, როგორც მე ვიცით და ჩემთვის ცნობილია და თუ რამე მეშლება თქვენ უკეთ იცით და შემისწორეთ, 17 ესეთი კომპანია გახლავთ, რომელიც ოპერირებას უწევს წყალმომარაგების სისტემას, აქედან 3 გახლავთ, ასე ვთქვათ, კომერციული და კერძო, ასე ვთქვათ, კომპანია, Georgian Water and Power-ი და მის მფლობელობაში შედის, ასე ვთქვათ, ორი შვილობილი კომპანია მცხეთასა და რუსთავში და დანარჩენი კომპანიები გახლავთ სახელმწიფო pilotური მონაწილეობით დაფუძნებული კომპანიები. ის რომ მე მგონი ახლა რა ვიცი, მე ახალს არაფერს არ ვიტყვი ზოგადად, რომ ეს დარგი დოტაციურია და თავისთავად ამ დარგის დოტაციურად ყოფნა უკვე იმას ნიშნავს, რომ ზოგადად პოლიტიკის შემუშავების პროცესში გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება, ასე ვთქვათ, ზრდაზე, განვითარებაზე ორიენტირებულობა და ამისადი мотивация შესაძლოა. იმიტომ კი არა, რომ საქართველოში ხდება ამბავი, ზოგადად მთელ მსოფლიოში ესე არის, რომ ის რაც მთლიანად სახელმწიფოს საკუთრებაში ან რაღაცა სუბსიდირებას, მუდმივ დოტაციას განიცდის, შეიძლება აღარ იძლეოდეს, ასე ვთქვათ, ისეთ ბიძგებს განვითარებადეს და ზრდისთვის და მოდერნიზაციისთვის. ამიტომ ჩემი შეკითხვა იქნებოდა ესეთი, რადგან დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის სატარიფო პოლიტიკა. მე ვიტყოდი, რომ ყველა ვინც ამ სექტორში, ასე ვთქვათ, ჩართული არის, ყველა დაობს იმაზე და ყველა, რა ვიცი,
პრეტენზია ძირითადად და გამოწვევა, სადაც ესეთი კერძო კომპანიები ასახელებენ, გახლავთ ის სატარიფო პოლიტიკა, რომელსაც ისინი რატომღაც უსამართლოს უწოდებენ. ამიტომ ამ შეკითხვით გამოვიდოდი ბატონო გივი თქვენთან, რადგან თქვენ ბრძანებით მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელი. როგორც ჩემთვის ცნობილია, 2015 წელს მეგონი უნდა გაზრდილიყო ტარიფი, რაღაც ესეთ მოლაპარაკება ხელშეკრულებაში არსებობდა ამ კერძო კომპანიებსა და ასე ვთქვათ სახელმწიფო შორის დადებულ ხელშეკრულებაში, მაგრამ ეს არ მოხდა. ჩემთვის სრულად გასაგებია, რატომაც შეიძლება არ მოხდარიყო, იმიტომ რომ სოციალური მდგომარეობა ქვეყნის არ იძლევა ამის საშუალებას, მაგრამ რა უნდა თქვას ასეთ დროს იმ კომპანიამ სიტყვაზე ვისაც უნდა რომ რაღაცა შეცვალოს ამ მიმართულებით, უფრო მეტი ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები, ასე ვთქვათ, ნოუ-ჰაუ და უნდა რომ რაღაცა დარგი გააუმჯობესოს და რა თქმა უნდა მომგებიანი იყოს ეს ბიზნესი, იმიტომ რომ კერძო კომპანია და მისი მთავარი ამოცანა ის არის, რომ ეს დარგი იყოს, ასე ვთქვათ, მომგებიანი. ამიტომ ამ კითხვით რა ხდება სატარიფო პოლიტიკაში და თქვენ როგორ ხედავთ თქვენი ხედვა ამ საკითხისა, ანუ ეს პრეტენზიები არის სამართლიანი თუ არა, თქვენი ხედვა რომ წარმოვიდგინოთ ამის დავალაზე. თითოეულ მონაწილეს კარგი ხდება თუ 10 წუთს არ გადავაჭარბებთ, დამერწმუნეთ და ყველა დამეთანხმებით, რომ 10 წუთის მერე ცოტა მოსაწყენი ხდება ეს ყველაფერი, ამიტომ მთავარი მესიჯების ჩამოყალიბება რაშია პრობლემა, შევეცადოთ ყველამ რომ რაღაც 10 წუთის განმავლობაში მოვახერხოთ. დიდი მადლობა, ხო ბატონო. დიდი მადლობა მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე შევეცდები ჩემი პრეზენტაციის სფეროისას უპასუხო თქვენს დასმულ კითხვებს და მაქსიმალურად ავხსნათ რა რეგულაციებთან გვაქვს საქმე და რას გეგმავთ უახლოეს მომავალში. მე მოკლედ შევეხები სატარიფო რეგულირების საფუძვლებს, იმ პროცესებს, რასაც გეგმავთ უახლოეს პერიოდში, რა მიზანს ემსახურება აღნიშნული პროცესები და ასევე მოკლედ შევაჯამებ სატარიფო რეგულირების შედეგებს 2015 წლის მაგალითზე, რითაც ვეცდები პასუხი გავცეთ თქვენს დასმულ კითხვებს და ასევე წყალმომარაგების ტარიფების სტრუქტურაზე რაც გვექნება საუბარი. როგორც მოგეხსენებათ, დღეს სატარიფო რეგულირება ხორციელდება კომისიის მიერ შემუშავებული და დადგენილი სატარიფო მეთოდოლოგიით, რომლის მიღება მოხდა 2008 წელს. ჩვენ მიმდინარე წელს გეგმავთ საფუძვლიანად განახლებას აღნიშნულ სატარიფო მეთოდოლოგიას, სადაც აუცილებლად იქნება ასახული საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისი რეგულაციები, ასევე გათვალისწინებული იყოს ქვეყანაში არსებული გამოწვევების სრულად. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ 2014 წელს მივიღეთ ახალი სატარიფო მეთოდოლოგია ელექტროენერგიის ასევე ბუნებრივი გაზის სექტორში და მიმდინარე წელს მოხდება წყალმომარაგების სექტორში ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავება. ეს პროცესი დაწყებულია უახლოეს პერიოდში ტარიფებისა და ეკონომიკური ანალიზის დეპარტამენტი კომისიას წარუდგენს შესაბამის პროექტს, რომლის საფუძველზეც მოხდება უკვე შესაბამის სამართლებრივი პროცედურების დაწყება. ასევე იგეგმება მიმდინარე წლის განმავლობაში წყალმომარაგების ქსელში დანაკარგების გაანგარიშების წესის დამტკიცება, გამომდინარე იქიდან, რომ ტარიფების დადგენა შეუძლებელია დანაკარგების ზუსტი განსაზღვრის, მისი ღირებულების სწორად შეფასების გარეშე, შესაბამისად უნდა არსებობდეს შესაბამისი წესით, რომელიც დანაკარგების გაანგარიშებას მოემსახურება. ჩვენი მთავარი მიზანი არის ყველა რეგულაციის ნათლად და დეტალურად ასახვა ნორმატიულ დოკუმენტებში. იყო შენიშვნები იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს მოქმედ სატარიფო მეთოდოლოგია ძალიან ზოგადია, ის არ იძლევა ერთმნიშვნელოვან პასუხებს კითხვებზე, თუ ჰქონდა შესაძლებლობა, ამის შესაძლებლობა ნამდვილად არის, რომ გაცნობოდით ელექტროენერგიის და ბუნებრივი გაზის სატარიფო მეთოდოლოგიებს, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ დეტალებში გაგვეწერა ყველა რეგულაცია, რამე თუ ნათელი ყოფილიყო როგორც მომხმარებლებისთვის, ასევე კომპანიებისთვის მის პრინციპები, რომლის საფუძველზეც დგინდება ტარიფები. რა თქმა უნდა, სატარიფო წყალმომარაგების სატარიფო მეთოდოლოგიაც ანალოგიურად იქნება შემუშავებული, მაქსიმალურად ვეცდებით ყველა პრინციპი იყოს ძალიან დეტალურად, ძალიან ნათლად ასახული და მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ამ პროცესის გამჭვირვალობას. ჩვენ ეს პროცესი ესე წარმოგვიდგენია, რომ როდესაც უშუალოდ პროექტი გზად იქნება, დაიწყება საჯარო ადმინისტრაციული წარმოება, მოგეხსენებათ კომისიის ხდომების საჯაროა
ამის შემდეგ ჩვენ გამოვიყენებთ იმ პრაქტიკას, რაც განახორციელეთ ელექტროენერგიის და ბუნებრივი გაზის ტარიფების მეთოდოლოგიის შემუშავების პროცესში. ჩვენ მოვიწვევთ, რა თქმა უნდა, კომპანიებს რეგულირებად კომპანიებს მისი ტარიფების განხორციელებაც უნდა მოხდეს ამ მეთოდოლოგიის საფუძველზე. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ამ პროცესში ჩართული იყოს ასევე დარგის ექსპერტები, მედია, ჩვენ გვაქვს შესაბამისი პროექტები, რომელიც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მედიამ ფართო გააშუქოს ყველა სიახლე, რაც კომისიაში ხდება, ასევე მეტიც ჩვენ გარკვეულ ტრეინინგებს ვუტარებთ ჟურნალისტებს, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ის სფერო და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მაყურებლებამდე სწორად და ნათლად იყოს მიტანილი ის სიახლეები, რაც კომისიაში ხდება. ასევე ჩვენ სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავებისას შეხვედრები გვქონდა კომერციული ბანკების წარმომადგენლებთან, რამე თუ კომერციული ბანკები არის ის სტრუქტურები, რომლებიც უნდა უზრუნველყონ შესაბამისი კომპანიებისთვის სესხების გამოყოფა და მათ ნათელი წარმოდგენა უნდა ჰქონდეს იმაზე, თუ რა შესაძლებლობას იძლევა სატარიფო მეთოდოლოგიების შესაბამისი სესხების მომსახურების კუთხით. ასე რომ ეს პროცესი ძალიან გამჭვირვალედ მიმდინარეობდა კომისიაში, როგორც მოგახსენეთ, სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავებისას და ანალოგიურად იქნება ეს წარმართული წყალმომარაგების სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავებისას. როგორც მოგეხსენება, სატარიფო რეგულირების მთავარი მიზანი ეს არის მომხმარებლებისა და რეგულირებადი საწარმოების ინტერესების შორის ბალანსის დაცვა. ჩვენ 4 მთავარი გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რასაც აუცილებლად უნდა უპასუხოს იმ ნორმატიულმა აქტებმა, რომელიც შემუშავებული იქნება კომისიის მიერ. პირველ რიგში ეს არის წყალმომარაგების ქსელის რეაბილიტაციის ხელშეწყობის მიზნით ინვესტიციების განხორციელების წახალისება. ჩვენ ელექტროენერგიის განაწილების ტარიფების განგარიშვის მეთოდოლოგიაში გვაქვს ესეთი პრინციპი, რომ გამანაწილებელი კომპანიებს, რომელიც უკვე გამოვიყენეთ ჩვენ ენერგოპროჯორჯიასთან და თელასთან მიმართებაში, წინასწარ უსახავთ ტარიფში ტარიფის განგარიშების წესს და სატარიფო წესს განსახორციელებელი ინვესტიციებზე უკუგებას და ამონაგებს და წვეთის კომპონენტს. ასეთივე მიდგომა გამოვიყენეთ ჩვენ შარშან ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერსა და მცხეთის წყალთან მიმართებაში, მოგეხსენებათ მათი ტარიფების დადგენა მოხდა წლის დასაწყისში და შესაბამისად ჩვენი წინადადება იყო კომპანიისთვის, რომ მას წარმოედგინა გეგმა 2015-2016 საინვესტიციო გეგმებთან დაკავშირებით, წარმოდგენილი იქნება 2015 წლის გეგმები, რომელზეც ამონაგები და წვეთა წინასწარ იქნა ტარიფში ასახული. შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი კარგი, ასე ვთქვათ, მექანიზმი იმისა, რომ კომპანიებმა უზრუნველყონ დამატებით ინვესტიციების მოზიდვა. ეს პროცესი არის საინტერესო იმ კუთხით, რომ ელექტროენერგეტიკის ტარიფების განგარიშვის მაგალითზე გეტყვით, რომ თითოეული პროექტის შეთანხმება ხდება კომისიასთან, დეტალურად ხდება მისი გაანალიზება, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი, თუ რა არის ამ პროექტის განხორციელების მიზეზი, რა მიზანს ემსახურება ეს პროექტები, ეს იქნება დანაკარგების შემცირება, მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება და ამავდროულად. ანუ მხოლოდ იმ ინვესტიციების შეთანხმება და წინასწარ ასახვა ხდება ტარიფში, რომლებიც არის გამართლებული და მიზანშეწონილი და რომელსაც ექნება შესაბამისი ეფექტი. ასევე შემდეგი, ასე ვთქვათ, სტიმული, რასაც უნდა იძლეოდეს სატარიფო მეთოდოლოგიასა და განუწყვილების პროცესის წახალისება. მოგეხსენებათ, რომ სულადობრივი ტარიფით კომპანია ღებულობს გარანტირებულ შემოსავალს, თუ ის განახორციელებს გაუმრიცხველიან მოსახლეობის განუწყვილებას, ბუნებრივია მომხმარებელი, როდესაც უკვე მას ის გამრიცხველიანდება, იწყებს მოხმარების ეკონომიურ მოხმარებას წყლის. ამ შემთხვევაში სატარიფო წლის განმავლობაში კომპანია ბუნებრივია ვერ მიიღებს იმ შემოსავალს, რაც განუსაზღვრა კომისიამ და სატარიფო მეთოდოლოგია უნდა იძლეოდეს იმის შესაძლებლობას, რომ ვერ მიღებული შემოსავლის კომპენსირება მოხდეს. ანუ მოხდეს განსაზღვრული იყოს კორექტირების მექანიზმები. ჩვენ ეს გაწერილი გვაქვს ელექტროენერგიის და ბუნებრივი გაზის ტარიფების მეთოდოლოგიაში, რამე თუ იგეგმება შესაბამისი მოცულობები, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შემოსავლები, ბუნებრივია ეს დაგეგმილი მოცულობები, ფაქტობრივი მოცულობები ვერ იქნება ზუსტ თანხმოთრაში, აქედან გამომდინარე ჩვენ ვაკორექტირებთ ტარიფს, რამე თუ კომპანიამ მიიღოს ის აუცილებელი შემოსავალი, რომელიც საჭიროა კომპანიის ნორმალური და სტაბილური ფუნქციონირებისას. დანაკარგების შემცირების წახალისება. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ იმ პრინციპს, რომ სატარიფო რეგულირების პერიოდზე განისაზღვრება დანაკარგების სამიზნე მაჩვენებელი და თუ კომპანია მიაღწევს უფრო უკეთეს შედეგებს, უფრო მეტად შეამცირებს თავის დანაკარგებს, ვიდრე ეს
ტარიფით იქნება განსაზღვრული, ეს ეკონომია უსულად დარჩება კომპანიას და ეს ერთ-ერთი წამახალისებელი ფაქტორი იქნება იმისი, რომ ინვესტიციები განხორციელდეს და დანაკარგები შემცირდეს. ასევე მომსახურების დის წახალისება კომისიაში მიმდინარეობს მუშაობა მომსახურების ხარისხის სტანდარტების წესის შესახებ, რომელიც ასე ვთქვათ, შესაბამისად უნდა აისახოს იმ სატარიფო მეთოდოლოგიაში იმ კითხვით, რომ თუ უარესდება ხარისხი, ეს ადეკვატურად უნდა აისახოს კომპანიის შემოსავლებზე და პირიქით, თუ კომპანია იმ სტანდარტებზე მეტ ასე ვთქვათ შედეგებს აღწევს, რაც განსაზღვრულია შესაბამისი წესით, უნდა მოხდეს ასევე სატარიფო მეთოდოლოგიის ტარიფითაც კომპანიის წახალისება. რაც შეეხება ჩვენი სატარიფო რეგულირების შედეგებს 2015 წლის მაგალითზე, ჩვენ 4 სატარიფო განაცხადი ჰქონდა 2015 წელს შეფასე ჯორჯიანო თერენფაუერის, რომელთა მიმართებაშიც ტარიფები დარჩა უცვლელი, შეფასე მცხეთის წყლის სატარიფო განაცხადი, ამ შემთხვევაში გაიზარდა განუცვლელიანებული მოსახლეობის ტარიფი, გაორმაგდა და შეფასე რუსთავის წყალი, რომელთა მიმართებაშიც ტარიფები შემცირდა. ასევე ყავს ახალი ლიცენზიანტი 2015 წელს გაიცა ლიცენზია შეფასე მცხეთის სოფწყალზე და დაუდგინა მას ახალი ტარიფები. თქვენს კითხვას შევეცდები უპასუხო, ანუ მოგესალმებათ, რომ არსებობს ხელშეკრულება ჯორჯიანო თერენფაუერთან მიმართებაში. კომისია ამ ხელშეკრულების მონაწილე მხარე არ არის, ჩვენ არ გამოსულა ამ ხელშეკრულების პირობებიდან. ჩვენი მიზანი იყო, რომ დაგვედინა ტარიფი, რომელიც მიცემდა კომპანიას შესაძლებლობას განახორციელებდა თავისი საქმიანობა შეუფერხებლად და იმ მეთოდოლოგიის საფუძველზე, იმ პრინციპების საფუძველზე, რომლებიც შესაბამისად ითვალისწინებდა ის რეგულაციები, რომლებიც ცოტა ხნით მოგახსენეთ, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ დაგვედინა ის ტარიფები, რაც იქნებოდა სამართლიანი და როგორც მოგახსენეთ, უკვე ერთი ჯგუფის სამ კომპანიასთან მიმართებაში მივიღეთ 3 განსხვავებული შედეგი. აქედან გამომდინარე, ჩვენი კომისიის მიზანი ვერ იქნება და არ უნდა იყოს ტარიფების ასე ვთქვათ შემცირება სოციალური ფორიდან გამომდინარე, ან გაზდა კომისია უნდა დაადგინოს ის ტარიფი, რომელიც არის სამართლიანი და რომელიც სრულად ასახავს იმ დანახარჯებს, რაც საჭიროა კომპანიისათვის. რაც შეეხება კონკრეტულად ტარიფებს, ტარიფების სტრუქტურა არის შემდეგი, როგორც მოგეხსენებათ, განუცვლელიანებული მოსახლეობისთვის ინდება ერთ-ერთი ტარიფი, აქ წარმოდგენილია ტარიფების სტრუქტურა, ლურჯი ფერით ეს არის სასმელი წყლის მიწოდების ტარიფი, წითელი ფერით კი წყალარირების ტარიფი, სადაც არის კომპანია, რომლებსაც არ აქვს წყალარირების ქსელი და იქ ინდება მხოლოდ სასმელი წყლის მიწოდების ტარიფი, ეს არის გამოუცვლელი მოსახლეობის ტარიფები ერთ სულზე თვეში და ასევე კომერციული არასახელმწიფო მოხმარებლებისთვის ტარიფები წარმოდგენილია ამ სლაიდზე. მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა ბატონო გივი, მე უბრალოდ მაინტერესებს ესეთ შეკითხვა მაგალითად რამდენად გიხდებათ თუ არა ამ ტარიფებთან მიმართებაში ზოგადად თქვენ ახლა საუბრობდით მომავალზე, რომ ასე იქნება და ჩართავთ ტარიფების შემუშავების პროცესში დაინტერესებულას ვთქვათ მხარეებს. ეხლანდელი დღევანდელი არსებული ეს სატარიფო სისტემა, ანუ იმის გათვალისწინებით, გლობალური კრიზისების გათვალისწინებით ჩვენ ქვეყანაში ლარის დევალვაციასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ მიმდინარე პრობლემებთან მიმართებაში, არის თუ არა ამ ტარიფში გათვალისწინებული ეს რისკები, მაშინ როდესაც განხილული იყო ეს საკითხი. იმიტომ რომ შეიცვალა მდგომარეობა და არის თუ არა კერძო კომპანიები დაცული ამგვარი ასე ვთქვათ შოკებისგან თავადაც, იმიტომ რომ თუ რაღაცა დროის განმავლობაში ეს კრიზისი გრძელდება, მაშინ ამ კომპანიებს ასე ვთქვათ გამრიცხველიანება და ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება განვითარების ერთ-ერთი ეს არის უნდა იყოს რომ ამოძრავებელი. ანუ აქვთ ამ კომპანიებს იმის საშუალება, რომ სიტყვაზე ესეთი ხარჯები გაწიონ კიდევ უფრო მეტად აი ამ კრიზისულ სიტუაციაში თუ უნდა გაჩერდნენ და დაიბრუნდნენ როდის გამოსწორდება ვითარება. ანუ ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა სტაგნაციამდე მივდივართ, იმიტომ რომ ის ყველა რაღაცას ელოდება. იმიტომ რომ თუ ავიღებთ აი ახლა ფასებს, რა მეც მოვემზადე მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში და სხვადასხვა ქვეყნებში იქნება ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნები თუ სიტყვაზე განვითარებული ქვეყნები და მოგეხსენებათ
ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება ითვალისწინებს ამასაც, რომ გაუმჯობესდეს, ასე ვთქვათ, მენეჯმენტის და წყლის სტანდარტებთან დაკავშირებული საკითხი. Რა თქმა უნდა, ეს მოითხოვს ამ კერძო კომპანიებისგან დამატებითი ინვესტიციების განხორციელებას, ხო? აი ამ ვითარებაში სად იკვეთება სიტყვაზე იგივე ტარიფებთან დაკავშირებით თორსა მსჯელობთ ის ტარიფი, რაც თბილისში გახლავთ და რეგიონებში თუ შევატარებთ ამ ქვეყნების, ასე ვთქვათ, სატარიფო სისტემას, რა ვიცი, ხა ბელარუსთან შეიძლება ახლოს ვიყოთ ან კიდევ ვიღაცასთან, მაგრამ აქაც ჩვენთან უფრო ნაკლებია ეს რა ქვია ფასები. აძლევს თუ არა ეს სატარიფო სისტემა და სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე დაყრდნობით იმის საშუალებას კერძო კომპანიებს, რომ სიტყვაზე იგივე აქტივობებით, რაც უნდა თვითონ განახორციელონ, რომ ან ინვესტორი მოიზიდონ, ან ზოგადად სახელმწიფოს თუ აქვს ეს ასე ვთქვათ პოლიტიკა, რომ შეძლოს აი დანარჩენი 90%, რომ ასე ვთქვათ სახელმწიფოს ხელში არის, იყოს ეს უფრო მონგებიანი ბიზნესი, ან მოიზიდოს ინვესტორები და გაყიდოს სიტყვაზე კომპანიები. ეს ტარიფი თუ უწყობს ამ ყველაფერს, კერძო სექტორის განვითარებას ამ მიმართულებით ხელს თქვენი აზრი მაინტერესებს ამ შემთხვევაში. საქართველოში მოქმედი ტარიფების ევროპაში მოქმედ ტარიფებთან შედარებისას ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ უკრაინაც არის, ყაზახეთიც არის, აზერბაიჯანიც არის. გასაგებია, ანუ სადაც არის მაღალი ტარიფი, იქ ქსელიც არის, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული, ანუ განახლებული, რაც არის იმის შედეგი, რომ განხორციელებულია დიდი ოდენობით ინვესტიციები, თავისთავად ინვესტიციების განხორციელებას ავტომატურად მოყვება მისი დანახარჯების ტარიფში ასახვა. ზუსტად მარეგულირებელი კომისიის მიზანი არის, რომ სატარიფო მეთოდოლოგია, რომელიც შემუშავდება, მიცეს ეს სიგნალები ინვესტორებს, რომ ყველა დახარჯულ ლარზე ის მიიღებს ამონაგებს, მიიღებს, დაიბრუნებს ამ თანხას გონებრივ ვადაში და ბუნებრივია ინვესტიციების განხორციელების ხელშეწყობა ზუსტად იმაში გამოიხატება, რომ 2 წლის საინვესტიციო გეგმას, რომელიც უნდა განახორციელოს კომპანიამ ამ პერიოდში, ის წინასწარი თანხმებს და ამ ინვესტიციებიდან ასე ვთქვათ უკუგება აისახება წინასწარ ტარიფში. ეს ბუნებრივია ხელშეუწყობს დამატებით ინვესტიციების მოზიდვას და ჩვენს ყველას უნდა გვესმოდეს, რომ რაც მეტი ინვესტიცია ხორციელდება ქსელში, ეს შესაბამისად ადეკვატურად აისახება ტარიფში. დღევანდელი ტარიფები ადეკვატურია იმ დანახარჯების, იმ მოცემულობის, რაც გვაქვს დღეს. ანუ გვაქვს ჩვენ ქსელი, რომელიც საჭიროებს რეაბილიტაციას, რომელიც საჭიროებს განახლებას, საჭიროებს ინვესტიციებს და ამ ინვესტიციების განხორციელების შემდეგ მოხდება შესაბამისად ამ ტარიფების, ასე ვთქვათ, გათანაბრება ან მიახლოება იმ ტარიფებთან, რომელიც მოქმედებს ევროპაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტორები იყოს ასახული მეთოდოლოგიაში, რომელიც ადეკვატურად უპასუხებს ქვეყანაში არსებულ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ესეთი გამოცდილება, რომ ვიყენებთ ელექტროენერგიის ტარიფების განგარშებისას წამახალისებელ მექანიზმებს, იქ მოცემულია, ასე ვთქვათ, საოპერაციო დანახარჯების ინფლაციაზე კორექტირება, თუმცა ასევე მეორე მეთოდი, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ წყალმომარაგების სექტორში გამოყენებულ დანახარჯების მეთოდი, იმას გულისხმობს, რომ თუ კომპანიამ დახარჯა იმაზე მეტი, რაც ტარიფში იყო განსაზღვრული, იმიტომ რომ იმ წელს მოხდა გარკვეული ინფლაციური პროცესები, გაიზარდა ფასები, კომისია შესაბამისი დანახარჯების კომპენსირებას ზუსტად ამ კორექტირების მექანიზმებით განახორციელებს. ჩვენ აქ გვაქვს პრობლემა ის, რომ მომდევნო სატარიფო რეგულაციასა და მომდევნო სატარიფო წელსა და იმ წელს შორის რომლისთვის დადგენილი იყო ტარიფი, არის ჩამორჩენა, ასე ვთქვათ, დროში. ბუნებრივია ამ პერიოდის განმავლობაში კომპანიამ უნდა მოიწვიოს დამატებითი რესურსები, მაგრამ ამასაც ჩვენი სატარიფო მეთოდოლოგია, როგორც აღნიშნა უკვე ელექტროენერგეტიკაში და ბუნებრივ გაზში, შესაბამისად აკომპენსირებს დროში ფულის ღირებულებით. ჩვენ იგივე პრინციპების გამოყენებას ვაპირებთ აქაც, ანუ თუ კომპანიამ დახარჯა იმაზე მეტი, რაც წინასწარ ტარიფში ვერ იქნებოდა საპროგნოზო მაჩვენებლები გათვალისწინებები, იმიტომ რომ ჩვენ ვეყნობთ იმ ფაქტორებრივ დანახარჯებს, რომელიც უკვე ჰქონდა კომპანიას და შესაბამისად მისი დანახარჯები გაიზარდა ტარიფში ასახულ ხარჯებთან მიმართებაში, ეს აუცილებლად დაუკომპენსირდება კომპანიას და ბუნებრივია არ იქნება იქ ისეთი მოცემულობა, რომ მან იზარალოს და ეს არ იყოს გათვალისწინებული შესაბამისად კომისიის მიერ
საუბარია გონივრულ დანახარჯებზე, ბუნებრივია ჩვენ შევაფასებთ ყველა ხარჯს, რომელიც აუცილებლობიდან გამომდინარე იყო გაზრდილი და პასუხობდა იმ მოვლენებს, რამაც შეიძლება ეს ცვლილებები გამოიწვიოს. დიდი მადლობა ბატონ გივი, მე მგონი რომ მოვჩებით პრეზენტაციებს ჩვენ გამოსვლებისას, მე დარბაზსაც ექნება საშუალება იმისი თუ თავის შეკითხვები და მოსაზრებები წარმოადგინოთ, ამიტომ ეს დისკუსია, ასე ვთქვათ, ყველა გამოსვლის შემდგომ გადავდოთ, ამიტომ მოიმზადეთ თქვენ კრიტიკული შეკითხვებისთვისაც, კარგი იქნება თუ რაღაცა უფრო ინტერაქტიულს გავხდით მე ამ ჩვენ დისკუსიას. ეხლა მე მინდა სიტყვა გადავწევ ბატონ მუზარკევილიშვილს, რომელიც სახელმწიფო კომპანიის ერთ-ერთი დირექტორის მოადგილე გახლავთ. მისი აზრით ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ დისკუსიის წარმოებისას, რადგანაც უკვე თქვით, რომ 17 კომპანია, ასე ვთქვათ, ოპერირებს მთლიანად ბაზარზე და აქედან 3 გახლავთ, ასე ვთქვათ, კერძო სექტორის ხელში, დანარჩენი ისევ სახელმწიფოს ხელშია. რამდენად უწყობს ეს, ასე ვთქვათ, დარგის განვითარებას, სატარიფო პოლიტიკის განვითარებას, იმ მიზნების მიღწევას, რაც ზოგადად მარტო ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში კი არა, ამ სექტორის გაუმჯობესებისთვის, უფრო მეტი გამჭვირვალობისთვის და იმისთვის არის განკუთვნილი, რომ სახელმწიფო სახსრების, ასე ვთქვათ, დაფინანსება იყოს გამჭვირვალე და ეს, ასე ვთქვათ, კერძო სექტორს მივცეთ უფრო მეტი საშუალება, იმიტომ რომ ზოგადად ყველაფერში შეიძლება არა, მაგრამ არის რაღაცა სფეროები, სადაც კერძო სექტორს უფრო მეტი გამოცდილება აქვს რაღაცა წარმატებული მართვის. ამ ხრივ ჩვენთვისაც საინტერესო იქნება, რომ აი ის სახელმწიფო კომპანიები, რომლებიც ამ, ასე ვთქვათ, ბიზნესში არიან ჩართული, როგორ ოპერირებენ. მე მაქვს ესეთი კვლევა ვნახე, სადაც სხვადასხვა ქალაქების მიხედვით თუ გადაავლებთ თვალს, სახელმწიფოს ხელში რაც არის, 1-2 ქალაქის გარდა, 3 ქალაქის გარდა, ყველგან გამოდის, რომ საქართველოს მოსახლეობის ნახევარზე მეც 21 საუკუნეში წყალი არ მიეწოდება 24 საათის განმავლობაში. რაც ფიქრობთ, რომ კარგად არ მეტყველებს ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის განვითარების რაღაცა საერთო სურათზე, თუ გვინდა რომ რაღაცა ჩვენი ქვეყნის ამბავი მოკლედ გავყიდოთ საზღვარგარეთ. ამიტომ თქვენი აზრი ამ მიმართულებით ჩემთვის და დამსწრე საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესო იქნება. მადლობა იმ საშუალებისთვის, რაც მომეცით ვისაუბროთ სატარიფო პოლიტიკაზე საქართველოში, ერთის სექტორში. თქვენ ახსენეთ 24 საათიანი წყალმომარაგება მართლა ესეა, მინიმალური საქართველოს მოსახლეობის მინიმუმს აქვს ეს ფიქრობა, რომ 24 საათიანი წყალმომარაგება გქონდეს, თუმცა ჩვენი მიზანი მეწინა გამოსვლით აღნიშნე არის, რომ თითოეულ მოსახლეს, თითოეულ ქართველს გქონდეს იმის საშუალება, რომ 24 საათის განმავლობაში მიიღოს ხარისხიანი წყალი. სატარიფო პოლიტიკა ჩვენი აქილევსის ქუსლია, ჩვენი კომპანიისთვის საკმაოდ სენსიტიური საკითხია. მე მინდა გითხრათ, რომ 2010 წლის მერე ჩვენ კომპანიას ტარიფის ზრდა არ მოუხდენია, იმიტომ რომ მთავრობა სახელმწიფო მაქსიმალურად ითვალისწინებს იმ მდგომარეობას, რაც არის რეგიონებში. მაგრამ როგორ უნდა იარსებოს ამ კომპანია? თუ ტარიფები მე მარტივად გადაიწყვეტა ერეგოპროს ეცეთის საშუალება და სენატორს გარდაიცის უნდა დაფინირება გამოშვება ამას დაავადებით ვერ მოხდება საქართველოში და მხოლოდ აი მარტო ტარიფის შედეგად ჩვენ წელს ხარჯი გაუზარდა 3 მილიონი ლარი. აბსოლუტურად ყველაფერი ასე გაიზარდა და ჩვენ სიტუაციას პალესტინის პოლიტიკური კაიფოსია მოსახლეობის მდგომარეობა ყველაზე და საპატიო ორგანიზაციები. მაგრამ პროდუქტი აი ინვესტიციებზე ლაპარაკი უამრავი სესხი ხარჯების და სატარიფო პოლიტიკა ჩვენი კომპანიის რეგიონში ჩვენ მუშაობთ სერვერთან მაქსიმალურად. რაიონში ერთ-ერთი განსხვავებული არის ის კაცი, ამესონია მოსახლეობის, რაც მოგცემ საშუალებას იმისა, რომ მოსახლეობა პირველში უყარეთო ხარჯვა არ მოხდინოს წლის და
რა განახარჯებს ის ასე დახარჯებს ზუსტად იმას გადაიხადოს. ამ მიმართულებით მაქსიმალურად შევხვდით ჩვენ იმ 24 ქალაქში, სადაც ხორციელდება პროექტები, სადაც განახლება ხდება ინფრასტრუქტურის, ხდება განახლება სალარების სისტემის, წყალმომარაგების სისტემის, იქ ყველა პროექტში ჩადებულია გამრიცხვლიანება და ალბათ ეს არის გამოსავალი ისა, რომ ჩვენი კომპანიის ამოისუნთქებს და თქვა მომავალში როდესაც დადგება ის რომ მოხდება კომპანიის პრივატიზაცია ერთიანად ნაციონალიზაციის რომლის საქმეების მოლაპარაკება შეიძლება არის უწევდა შეიძლება მოსმოჩება წელზე აპლიკაცია უკვე კერძო ინვესტორ შეიძლება თვალსაჩინო განახვა იმისა რომ რა განახარჯი აქვს კომპანიას და რა ამონაგები იქნება და რა პერსპექტივები იქნება ამ კუთხით. ბატონო, დიდი ბოდიში ერთი კითხვა მაქვს ესეთი, თუ არის დათვლილი იმ სახელმწიფოს ხელში რაც არის, ხო თუ მოახდენთ ესე ვთქვათ გამრიცხველიანებას მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა შეიძლება დაუჯდეს ეს სახელმწიფოს რაღაცა კონკრეტული გათვლები თუ არის გაკეთებული, რა ინვესტიცია უნდა გაწიოს მაგალითად სახელმწიფომ თუ უკეთესია რომ სიტყვაზე მისცეს კერძო სექტორს მიყიდოს და მას ჩაუდგოს ასე ვთქვათ გამრიცხველიანების კომპონენტი, ანუ თუ არის დათვლილი, რა ჯდება ეს ყველაფერი. რამდენად ეფექტური არის სახელმწიფოს მხრიდან სიტყვაზე ამ ხარჯის გაწევა, ან შეიძლება ძალიანაც კარგი არის რომ გაწიოს სახელმწიფომ და მერე მოიწვიოს ინვესტორი. აი ამის თაობაზე თუ არის რაღაცა დათვლილი გაანგარიშებული რაღაცა მონაცემები. რასაკვირველია, გაკეთებული რასაკვირველია ეს ანგარიშებია. კლიანტო საქართველოში ამ სექტორში მოხდეს რამდენი მილიარდი არის საჭირო და დაახლოებით სოფლიოში ქალაქები კლიანტ დაახლოებით 5 მილიარდ დოლარი იქნება რომელიც არის ანუ დიდი ქალაქების ქალაქები სოფლებია რა ეს ხალხი პრობლემა ამის დათვა, ამის პროექტის გაკეთება, ამ ყველა ეს ხო სოფლება ძალიან დიდი ბოდიში ძალიან ისეთი რაღაცა გლობალური მეცნიერული კითხვასავით გამომივიდა, მაგრამ ზოგადად ეკონომიკაში ხო იცით ესეთი ტერმინი არის, რომ მარტო ღმერთის ხუწამ დანარჩენებმა ციფრები მოგვიტანეთო და ამიტომ ზოგადადაც ამ პროგნოზების გაკეთება და რაღაცა წინასწარი გახვა და ანალიზი ამ რისკებს, რომ 5 მილიარდი მჭირდება თუ 7 მილიარდი, ალბათ რაღაცა ისეც გახდიდა. შეიძლება უკეთესიც იყოს, რომ მართლა პრივატიზება ძალიან ძლიერი იქნება. უბრალოდ ეს იქნება პირველი ნაბიჯი, ანუ როდესაც მოჭრით დიდ ქალაქებს საქართველოს და შემდეგ გასაგებია უნდა მოხდეს სოფლიოს რომ იგივე თქვათ გადაწყვეტილებების არაჩემის არის სოფლიოში ძალიან წვავდეს ეს პრობლემა მაგრამ ნუ ამას შეიძლება ძალიან დიდი ინვესტიციები და საკმაოდ დიდი დრო ის ილუზია რომ ეს წელიწადში ან 2 წელიწადში შეიძლება წარმოგვიდგება შეიძლება საკმაოდ ძალიან დიდი ხანი და რაც მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ჩვენ აღმასრულებლის ვისაუბრეთ ამაზე კადრები იმისა ვინც ამას გააკეთებს ჩვენ ძალიან დიდი ნიშნა არ აქვს ინჟინერები არ აინტერესებს ახალგაზრდებს არ აქვს გეოლოგები იგივე საგზაო ინჟინერები ხიდების მშენებლები ინდონეზია ყველა სამშენებლო მოვიწვევ კარგული პერიოდში. ყველა ახალგაზრდა ესეც ახალი სეგმენტს, ანუ გლობალურად გასასწორებელი. ვინ გააკეთებს ამას? გასაგებია ის უნდა გააკეთოს. ქართველებმა ქართველი მუშახელი უნდა იყოს, მაგრამ არა მარტო მუშახელი. ის იგივე ინტელექტუალური პოტენციალი, რაც ჰქონდა საქართველოს იყო მოსინამე სფეროში, აქტიურად აღარ არსებობს. ამ სფეროში ყველაზე დიდი პროფესიონალი კვლევიან ის
სპეციალისტები, რომლებმაც უკვე გაანალიზეს 60 წელს. მაგრამ ახალი თაობის მოსვლა რაღაც 20 წელს წაიღო. იმაში უნდა ვიყოთ. თუმცა პერიოდი უნდა გამოდის. რეგიონში ძალიან სწორად რეგიონში ეს საკითხი. თქვენ თვლით, რომ პრივატიზაცია შესაძლოა გამოსავალი იყოს ასეთ მდგომარეობაში? პრივატიზაცია აუცილებლად უნდა მოხდეს ყოველთვის დარჩე და პრივატიზაციის შემდგომ ის კომპანია რატომ არ მიდის ამ სფეროში ანაზღაურების თემაზე. ერთი კომპანიის გასცეს პროექტის საშუალება მეტი ხელფასი გადაუხადოს, მეტი დაინტერესება უნდა სახელმწიფოს და ის სწავლობს. სახელმწიფო კომპანია ყოველთვის იგივე და საერთოდ ჩვენ ყველაფერს ხარს ვამცირებთ, ამ ხარს საქართველოს უსამცირებთ, ხელფასებს ვამცირებთ და ხარჯი ვეზდებით. ეს ყველაფერი ხდება ხალხის ხარჯზე. განიხილება მთავრობის შიგნით სიტყვაზე ისეთი პროექტები, რომელიც ამ პრივატიზაციის რაღაცა კონკრეტულ გეგმებზეა საუბარი? იმიტომ რომ ხელასფერო არის, რომ რაღაცა ალბათ ძალზე პატარა სტრატეგიის გაკეთება ალბათ დაჭირდება. მუშაობენ სწორი სპეციალისტებიც თვითონ საქართველოში მოდის ეკონომიკური და სხვა სპეციალისტები, მაგრამ კონკრეტულზე ჯერჯერობით აღრაკი არ არის არამედ ძალიან დიდი პროცესის რეგულაცია საქართველოში და ასე ვთქვათ, ევროპის წყალმომარაგების სისტემის სისტემის გაინტერესებას არ გამოიწვევს ასეთი ინვესტორების ან უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ინფრასტრუქტურის ალბათ ეს რეაბილიტაციო გეგმა რა პერიოდს მოიცავს, ანუ რამდენი ხნის განმავლობაში უნდა განახორციელოს სიტყვაზე სახელმწიფომ ის რეაბილიტაციო სამუშაოები, რასაც თქვენ ახორციელებთ? ამ ეტაპზე დაახლოებით 3-5 წელი იქნება საჭირო, რომ საქართველოს ქალაქებში რეაბილიტაციის პროცესი შემდგომ თუ კაცად ბოდიში რომ გერთვები გურბეს მადლობა მირეკომიდეს პროდუქტზე კომპანია PPD-ს არამატებს, რომელიც საერთაშორისო კომპანია გახლავთ. როგორც ცნობილია, მათ გაუწიეს ასე ვთქვათ ანალიზი იმისა, თუ როგორი შესაძლოა იყოს სატარიფო მეთოდოლოგია განვითარებული ქვეყნების და ასე საერთაშორისო აღმასრულებლის განხორციელებით და ციფროსაზე to present our part as well. My name is Maria Belova. I'm representing Fishna, which is a German engineering company working in energy and infrastructure sector. We work on projects worldwide on different aspects, including economic and tariff regulations for energy, environment, water, transportation, and many others. And we are glad that we have this opportunity to contribute to the sustainable and better development of water sector in Georgia. What we did last year and the extract of the results I would like to present today, we have reviewed the existing methodology for the tariff regulations in Georgia for the water sector, and we have identified some critical issues for which we are combined the international practice and some options the way it is done in other countries. Some of the issues which we have identified and which we would like to discuss today include general guiding principles for the regulation. I think the colleagues from the regulator have mentioned it already. And also the VAC, then EU norms also in connection to the ambition of Georgia to come forward and make the sector not only functioning but also bring it to the next quality level in line with the international but also European regulation. The issue of subsidies, which is very common in the sector. The issue which is very special for here, for the city of Tbilisi, which is elevation zones. Other issues which we have discussed
maybe we can discuss it in a later stage or sometime in a different framework, would be regulatory, asset base, inflation issues, and of course losses as well. So with regard to the guiding principles for tariff methodology, here we would like to mention once again, when developing the methodology, it is important that it is done in a transparent manner, that it is done in a consultation with the parties involved, with the companies, and also public society. It is also important that the tariff regulation provides for predictability and so stability, but also is flexible enough to adjust to the changing environment. It has to reflect the costs of the services to be provided. It has to also secure the non-discrimination of various customers, but also companies working in the sector. And last but not least, the tariff regulation should foster efficient use of resources, because we all know water is a very precious resource. With regard to another issue or field of which impacts the level of the tariff is VAC. But what is VAC? VAC is an indicator which shows the profitability of the investments in the sector. What we have heard from different presentations earlier today is that the tariff impacts the level of the tariff, of course, has to protect the society on one side. On the other side, it has to be high enough to provide for investment and so the development of the sector. In the international practice, VAC is calculated as weighted mix for debt and own financing, own sources, and real VAC is applied in most European countries and also worldwide. The important aspect here, this is maybe what should be also taken into account when developing the new methodology and new regulation, is that VAC has to be calculated based on a clear and established methodology, and this has to be accompanied also by a study prepared in the best case by an independent body. So it is transparent and also calculable. Also, it is important that the VAC has to be updated regularly in order to take into account the changes. And as I say, critical point is that the VAC has to be high enough to attract investment into the sector and make the sector actually competitive for the private sector participation. Here you can see once again the summary of the conclusions with regard to a local situation in Georgia. That calculations based on the methodology, developed and improved methodology in a transparent manner, also necessity of regular updates, also in line with the market conditions, and with comment on the low level of VAC today, it seems that the VAC level of VAC can be too low to be attractive enough to provide and involve more private sector and allow for privatization of the companies today. So the next field are the European norms, which mostly establish the requirements with regard to the quality of services provided, the quality of the water, but also requirements for environmental protection. If Georgia would follow the path and go for improvement, step by step, of course, but overall improvement of the situation and level of services in water sector, this will require investments. And also it will require the restructuring and improvement of the sector as a whole. This is also
parts which have been also mentioned in the presentation about GWP, that it also involves review and improvement of the corporate governance of the company. I think your companies are also on the same path and trying to introduce these improvements as well, because water sector is a very critical issue. It's a fundamental, one of the most important services provided to the population, and it requires planning, but also monitoring and reporting. Other relevant requirements, as I mentioned, include the environmental protection, and this, of course, in the first line, construction and development of the wastewater treatment facilities. So the upgrade of existing infrastructure in order to comply with these requirements is a huge challenge, also in the view that ever-growing number of customers need to gain the access to the water services. Approximation to the EU standards would require establishment of favorable institutional and regulatory framework in order to implement those improvements. The companies, let it be state or private, they will need to have the incentives on one side, but also the conditions to implement those improvements and really provide for sustainable development of the companies. And here we would like to bring to your attention one of the principles which are used for financing and development of the long-term infrastructure sectors, such as water, which is forward-looking regulation. It means in order to give the stability and certainty to the sector, to the customers in terms of the level of the tariffs, to the regulator in terms of the procedures, but also to the companies in terms of planning and realization of the investments. This forward-looking regulation can actually be of a huge advantage, and maybe this is also one of the aspects which can be integrated into the new methodology. I know that it's also partly reflected in the power sector methodology and principles. So this is what we would like to recommend as well. Here again, the summary, that the approximation to EU norms is a long-term endeavor, but it has to be started already today to provide for this framework and for the first steps to start. Then long-term business planning and regulatory principles are needed and applicable, especially for short regulatory periods, and long-term infrastructure investments required. Options, and I think this is what is very positive about what we are doing today. Options and possibilities have to be discussed, and in order to foster also mutual trust. And I think this discussion which we are having today is very important, that we have representatives of various stakeholder groups, the regulators here, that the utilities are here, also NGOs, that this dialogue has to go or be ongoing, and also this way provide results which are acceptable for all parties and which also reflect the interests of all parties. So the next issue, which is I think one of the very sensitive with regard to the tariffs, those are subsidies. Subsidies, and this is out of the question, are required to protect the vulnerable, particularly vulnerable parts of the population or other consumer groups. Subsidies are mostly applied in emerging countries, and subsidy requires a certain design
which includes on one side identification of those vulnerable groups, also identification and design of the delivery mechanisms, in which way, how this money will be provided to the vulnerable customers, and then where the money comes from, ways of funding it, whether it comes from other groups of customers or maybe it comes from the state or any other sources. The main conclusions here with regard to the situation in Georgia, which we would like to highlight, is that subsidies should always be designed to support only certain members of the consumer group. Current cross-subsidies, which we see now in the water sector in Georgia, pose a high financial burden on the commercial customers and eventually hinder economic development of the country. Also, under current circumstances, fast development of the number of the residential customers and their total water consumption result in a revenue gap for the utilities. The cross-subsidies applied as they are now, they set wrong incentives. They do not motivate people to save water or make a more responsible use of the resources. And also, and then of course on top of this, they pose in general financial difficulties to the utilities. And and it is, I think, is obvious that the situation will be changed in the future, but even if it is only be changed in the future, some practical steps have to be taken today already, because it has to be a step-by-step approach. You cannot change the tariffs from one day to the other, so the population and all the customer groups have to be prepared for this. So for this, it's very important that you start early. The next issue we would like to highlight today is, as I said, something special for Tbilisi, which is has to do with the topographical situation and the hills and mountains, which look very nice, but are a certain certain challenge for the water provision. Here, what we have noticed that in Tbilisi, the current tariffs are an average tariff for the all type of customers, independently where they are based. And this causes de facto cross-subsidizing of the customers which leave downtown with those who live outside. So what we have been looking at, how this problem is dealt with internationally, what are the examples, and here you have two options. One option is what is practically the case in Tbilisi, that you have one average tariff, which is de facto cross-subsidy. The other possibility is, and I think this is what, based on our discussions, maybe a good idea for Tbilisi taking the speciality of the customers situated in a higher levels, that these additional costs which are associated with pumping of water to the elevated areas is translated and covered from by the extra fees which are charged to these particular customers. And here we provided one example from California, which has a specific additional charge per elevation level, for each elevation level. So here once again the summary. Tbilisi has 5 elevation zones with up to 1,000 meters of difference, which is immense and requires significant pumping costs. And averaging of those costs across all consumers is de facto cross-subsidizing, which, as we discussed earlier,
not particularly good and doesn't necessarily set up the right incentives. The consumption in the higher elevated zones is estimated to be higher, and this is also something special about policy as compared to city average, as those are single-family houses which use the water also for gardening. Using same tariffs for higher elevated zones does not foster responsible use of water and does not reflect the real cost of the service, which is essential and one of the principles for establishment of effective tariff regulation. And the number of connections within the higher elevated zones are those which grow the fastest, and this is on the other side is relevant for the utility because it poses a higher financial burden on them. So those were some of the issues. Of course, this issue of the regulation field is very complex, and I think what we have started today can be further developed, and I think when the regulator is starting the negotiations, public consultations, each of those and much more issues have to be discussed in more details. Something which we would like to highlight today is that based on our review which we have performed last year, we have seen that urgent measures are required in order to foster sector development and establishment of the favorable investment framework in order to bring the sector forward, but also to prevent collapsing of whatever you have now. Current methodology shall be revised to allow for calculation of the water tariffs in line with the internationally recognized principles. Back methodology and calculation shall be defined and updated to allow for sufficient return on investment and to attract capital to the sector. Also, long-term planning certainty shall be established. The companies can actually plan and know what happens next. And that the forward-looking approach here can be of advantage also in order to protect the customers from tariff jumps and price jumps. And extensive cross-subsidies among the customers shall be eliminated. This is no doubt about this, but this should be done in step-by-step approach, and for this, this is also something which is urgent and has to be started now. So thank you very much. And yes, we can discuss now. საჯარო და კერძო სექტორის ასე ვთქვათ დიალოგით ხელი შეუწყოთ ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას მინდანი ზოგადად ეს არის და იმ სტრუქტურული პრობლემების გადაჭრას, რაც აღმოჩნდა ყველა მიმართულებით ძალიან ისეთი რთული გადასაწყვეტი არის და მოითხოვს ესეთ კომპლექსურ მიდგომას და რაღაცა ერთი ხელის მოსვლით ამ ყველაფრის მოგვარება შესაძლებელი რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ის რომ ამ გამოსავლის გზების ძიება დაწყებულია სახელმწიფოს მხრიდან და კერძო სექტორის მხრიდანაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს ერთმანეთში არსებული სიტყვაზე კვლევა და ანალიზი გაცვლილი იქნას და საბოლოო ჯამში რაღაც იმ გადაწყვეტილებამდე მივიდეთ, რაც არსებ მხარეს ასე ვთქვათ არ დააზარალებს. მე მინდა რომ გავხსნა ახლა დისკუსია კითხვებისთვის, იმიტომ რომ ახლა შემდგომი პანელი უნდა დაიწყოს და არ მინდა რომ იმას უნდა წავიღო ასე ვთქვათ. დარბაზის მხრიდანაც კითხვები და კრიტიკული შენიშვნებები და კომენტარები მიღებული იქნება. თუ შეიძლება თავი წარმოგიდგინეთ. მოგესალმებით, გიორგი ვახტანგიშვილი, პროგრამატორი მთავარი. მინდა მადლობა ხალხს ამ პრეზენტაციისთვის. ბატონ გივის მადლობა მოხსენებულ პრეზენტაციისთვის. ჩვენ ვესალმებით ინფორმაციას მეთოდოლოგია, როგორც სექტორის ვორქშოპზე სიტყვა მოდიფიცირებას, ჯიროებს
როგორც ჩვენ ინფორმაცია ჩვენ გვაქვს სფეროს დაწყებულია როგორც მოგზაურობთ. რამდენიმე თემა რომელიც აღნიშნავს გვინდა ჩვენ რადგან დღევანდელობას ძალიან მოქმედებს ეს ჩვენზე. არა მარტო როგორც კერძო კომპანიაზე, არამედ როგორც დარგზე. ანუ უბრალოდ ჩემი კითხვები ეხება კონკრეტულ თემებს, შეიძლება რომ გასაგებად იყოს ყველა დამცველთვის ახსნილი. ანუ პირველი თემა ის ეხება პრეზენტაციაში ასოციირებული პუნქტის ვარსკვლავი. ვეიქტერის cost of capital, ეს ადამიანური ენაზე ნიშნავს უგუგების კოეფიციენტს, თუ რა უგება უნდა ქონდეს ინვესტორს, როდესაც ამ მომენტში გულს აბარდებს. დღევანდელ დღეს ეს არის რეგულირებული ციფრია, ეს არის კონკრეტული ციფრი 13.9% და ჩვენ ამბობთ რომ ეს პროცენტი ძალიან დაბალია, რომ ამ კონცეფტში ინვესტორს ის ჩადება არ უღებს. არც ერთ ინვესტორს არ უღებს 3.9%-ში გული ჩადება, რატომ არ უღებს? იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ამ განაკვეთით მაგალითად შეიძლება დეპოზიტზე ანთავსოს გული ლარში, ცნობილი ბიზნესია რა. და დეპოზიტთან შედარებით წყალმომარაგების სექტორი არსებით რისკებს შეიცავს, არსებითად მეტს. ამისათვის ეს პროცენტი არ კომპენსირებს კომპანიას იმ რისკს და დამატებით თანახმადებს, რომელსაც ინვესტორს აქვს მოგონება მიიღოს უკან, ხო, ეს ახორციელებს. ხო, ვახტენ მარტივაში ჩვენი კითხვა არის, რადგან დიდი ხანია კითხვა გვინდა განვიხილოთ არის, რომ მეთოდოლოგიის მიღების შემდეგ, ანუ ეს ახალი მეთოდოლოგია მიიღება და იმ პერიოდზე, როდესაც თქვათ ის ვარგი რომელიც იყო რეგულირებული არ იყო საბაზრო, რომ აქ ეს დათვადი უგუგების კოეფიციენტი და დათვადი პარამეტრი, რომ ის შეფასება შეიძლება, როგორც მარიამ ახსნა, კონსულტანტი შეიძლება დაქირავებული იქნას და მან შეაფასოს ეს ნაცია. იმ პერიოდზე, რომელზეც ვარგი იყო უფრო მაღალი, უგუგების კოეფიციენტი, ვიდრე სემეკის მიერ ადგენილი. თუ არის განზრახული რაიმე ტიპის კომპენსაცია იმ პერიოდზე, ან კორექცია, როგორც გივი ამბობდა, ტარიფის კორექცია შესაძლებელი, ხარჯები თუ იცვლება, ან გარემო თუ იცვლება, მომავალში შეიძლება ეს მეთოდოლოგია მიიღება. ეს არის პირველი კითხვა, თუ შეიძლება ჩამოვიდეთ და ანუ მეორე კითხვა, კი, ძალიან მოკლედ, ანუ ხო გასაგებად ახსენის თქო. ანუ მეორე თემა ეხება მეორე თემა ასევე ტარიფთან ეს კავშირში. ბუნებრივია რომ ეს ჩვენ ვახორციელებთ ინვესტიციებს, არსებითად ინვესტიციებს ვახორციელებთ, როგორც გიორგი ცხადზე აღნიშნა თავის გამოსვლის დროს, ეს ინვესტიციები უფრო მაღალია აბსოლუტური მნიშვნელობით, ვიდრე ჩვენი მოგება. ანუ ჩვენ უფრო მეტ ფულს ვხარჯავთ ინვესტიციებში, ვიდრე კომპანიის მოგება. იმისათვის რომ ჩვენ ეს ფული მოვიზიდოთ და განათავსოთ განახორციელოთ ინვესტიციები, ამისათვის საჭიროა გარემო საინვესტიციო იყოს კონკრეტული ინვესტორისთვის, ხო, მაგალითად ჩვენ რომ მივიღოთ დაფინანსება, იქნება სესხის თუ კაპიტალის სახით, საერთაშორისო ბაზრებიდან. ამისათვის ჩვენ გვჭირდება, რომ ინვესტორმა დაიჯეროს, რომ ამ კომპანიას ამ ინვესტიციების განახორციელების შემთხვევაში ექნება საკმარისი უგუგება. ხო, მაგრამ ჩვენ გვექნება პრობლემები, ანუ შედეგი, ხო, რაში გვექნება პრობლემები. იმის გამო, რომ ესეთი დაბალი უგუგება, ჩვენ გვექნება პრობლემები როგორც სასესხო ასევე სასესხორისთვის, ასევე კაპიტალის მოზიდვის დროსაც. და ამიტომაც ანუ ამ ყველაფერს აქვს ისეთი ეფექტი გრძელვადიანი. არა მხოლოდ ის, რომ სიტუაციაზე ტარიფში გარკვეული, თქვათ, რაოდენობის თანხა არა ისახა. დღეს რომ ჩვენ იმაზე მეტ ინვესტიციას ვერ ვაკეთებთ, ვიდრე შეგვეძლო და ვაკეთებინა, ეს დაგვარტყავს ერთ წელიწადში, ორ წელიწადში. ჩემი კითხვაში ხომარებს პერსპექტივაში მეთოდოლოგიაში რომ უნდა ჩვენ საუბრობთ. იქნება შესაძლებელი, რომ კომპანიის მიერ წარმოქმნილი ბიზნეს გეგმის საფუძველზე, ვთქვათ, 3-დან 5 წლამდე ბიზნეს გეგმის საფუძველზე, ეს ინვესტიციები აისახოს ტარიფში. ეს მოიჭირა. მოდერატორობა ეს კითხავდა იუსეთება. დიახ, ბატონო, მაინტერესებს ის ინტერესი მოჩვეულები როგორც ერთი მოქალაქის სახელმწიფოსთან უბრალოდ მარეგულირებული კომისიის წარმომადგენლის და მოვისმინოთ, რომ ზოგადად ეს კერძო კომპანიები აკმაყოფილებენ თუ არა ნაკის ვალდებულებებს, რაც ნებოთ ხელშეკრულების რევიზიით თქვენი დადებული არ არის, სახელმწიფოსთან არის დადებული ეს ხელშეკრულებები, მაგრამ ის ვალდებულებები, რაც მათ აღებული აქვთ, შესრულებულია თუ არა, იგივე გარემოსთან დაკავშირებით მათ პრეტენზიები გვაქვს, რამდენად
სამართლიანია მათი პრეტენზიებიც, იმიტომ რომ კერძო კომპანია ახლა ჰუმანიტარული ორგანიზაცია ხო არა და თავის მოგებაზე ფიქრობს, ნებისმიერი როგორც ყველა ბიზნეს კომპანია და ეს სახელმწიფოსთან ან თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ ეს რაღაცა დაპირისპირებები და გამოსავალი რა შეიძლება იყოს პრინციპში, უფრო კიდევ ვარ დავძაბოთ და რაღაცა ჩავხლათ კი არა, ამ დღევანდელი ვითარები და რა შეიძლება იყოს გამოსავალი. რომ როგორ უნდა მივცეთ თან კერძო კომპანიების ის საშუალება რომ განვითარდეს და სიტყვაზე მოგებას რასაც ნახავს განვითარებაში ჩადოს და რაღაცა განათავსოს იგივე დეპოზიტის ანგარიშზე, იმიტომ რომ ფიქრობს რომ 13.54% ძალიან დაბალია. თუ რა როგორ უნდა მოხდეს ამ სიტუაციის ცვლილება, თქვენგან საინტერესო იქნებოდა ამას მოსწრება. და რა თქმა უნდა სხვა დამცე საზოგადოებისა და თუ გაქვთ რაღაცა განსხვავებული იდეები ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კიდევ საშუალო შეწონილი რეგულირების თემას, მოწესრიგება თამაზე შექმნა. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ყველა კომპანია თანავარდიობაში შემოგვაროს ამომრჩეველი დამოკიდებულება, უნდაბრია ის რეგულაციები, რასაც ჩვენ გავსაზღვრავთ. ხარჯების ანაზღაურების კუთხით უნდა იყოს პოლიტიკის ფაქტორში დასაწყისი ამ კომპანია ის აუცილებელი ხარჯი რაც გაცემის ტარიფში უნდა ისახოს, ეს ხდება როგორც დანახარჯის, ასევე ოპერაციული დანახარჯის და ყველა დანახარჯზე რა თქმა უნდა კომპანია უნდა იყოს შესაბამისი უგო. უნდაბრია არის შესაბამისი პრეტენზიები კაპიტალის საშუალო შეწონილების უდიდესობაში ჩვენ შეიმუშავა რაღაცა მეთოდოლოგიები რეგულირებაში, მაშინ მოხდა კაპიტალის საშუალო შეწონილების განსაზღვრა, ამ პროცესში ჩართული იყვნენ ჩვენი აღდგენილი კოლეგები, ასევე ლატვიის მარაგულებელი კომპანია, გერმანიის მარაგულებელი კომპანია, ტრინგის პროექტის პანელში გაუწია და განსაზღვრული იყო ამ საერთაშორისო კონსულტანტების ხიდან კაპიტალის საშუალო შეწონილებას $3.9%. Გვესის კარგად რომ მას შემდეგ გარკვეული ასე ვთქვათ ცვლილებები აქვს ადგილი, მოხდა ლანის დევალვაცია, ჩვენ უბრალოდ მიგმოქონდა ისეთი რომ ესაც დადგინდა ვარის რაოდენობა, ვთქვით რომ პირველი რეგულირების პერიოდში ეს იქნება უცვლელი, გარკვეულწილად ეს ინვესტორსაც აძლევს იმ სტაბილურობის განსაზღვრას, რომ ამ პერიოდის განმავლობაში გარანტირებული ის მიიღებს ამ მონადირეს ამოდენობას და არ იქნება დაუშვათ ცვლილება შემცირებისკენ და შესაბამისად ელექტროენერგეტიკულ სექტორში პირველი რეგულირების პერიოდის სრულდება 2017 წელს. ჩვენ აუცილებლად გეგმავთ მომავალ წელს კაპიტალის საშუალო შეწონილი რეგულირების გადათვლას. ამ პროცესში მოწვეული იქნებიან ის კომპანიები, ექსპერტები, ვინც მაღალკვალიფიცირებულ განახორციელებენ ამ კომპონენტის დათვლას. ყოველ შემთხვევაში თუ ამას კომისია თავისუფლად განახორციელებს, ისევ გამჭირვალე იქნება ეს პროცესი, როგორაც მოგახსენებთ, იქნება სატარიფო ასე ვთქვათ მეთოდოლოგიის შემუშავების პროცესი და ჩართული იქნება ყველა დაინტერესებული მხარეები, შენიშნები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია განვიხილავთ და წინა პრეზენტაციაში იყო საუბარი, რომ აქ პერიოდულად უნდა ეკონომიკის განახლებას და ჩვენს ამ კუთხით მუშაობდა აუცილებლად დავასაუბრებ. რაც შეეხება იმ ვერ მიღებული შემოსავლის კორექტირებას, მაგისტრებიდან გამომდინარე, ეს თუ ამ საკითხს ემიგდებით, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ეს ყოველი მაგისტრებისა ჩვენ დავიწყოთ წინაშე, რომ კომპანიამ მან ზედმეტად მიიღოს ამ კომპონენტის შემოსავალი ანახლება და ამ კუთხით კორექტირების საკითხი როგორი არის შესაძლებელი ჩვენ კორექტირების კომპონენტები რაც განსაზღვრავს სატარიფო მეთოდოლოგიაში ეხება იმას რომ თუ კომპანიამ თუ cost plus მეთოდოლოგიაზე საუბარი თუ მეტი დახარჯა და ეს ხარჯები გამოწვეულიყო საოპერაციო დახარჯების კუთხით იქიდან რომ ინფლაციური პროცესები იყო და გაიზარდა ზოგადად ფასები ქვეყანაში ამას კომპენსირებს კომპანიებს დროში ფულის ღირებულებით ასევე თუ შეთანხმებულ საინვესტიციო გეგმაზე რომ მეტი ინვესტიციები განახორციელა კომპანიამ და მან მეტი ინვესტიცია მოიზიდა ეს გამართლებული ინვესტიცია იყო რა თქმა უნდა ესეც შეფასდება კომისიის მხრიდან
უნებრივია ის ზედმეტად მოაქვეყნოს დახარჯული თანხის წინასწარი გასასვლელი მასზე უკუპიების ოდენობას და ასევე წვეთის კომპონენტს ჩვენ ვაკომპენსირებთ და გარკვეულწილად ეს კოლექტივების კომპონენტები უზრუნველყოფს იმ განსხვავებას, რაც საფრთხის მაჩვენებასა და ფაქტობრივ შესრულებას შორის არის. ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მეთოდოლოგიით დავსვათ, ასე ვთქვათ, უპასუხოთ იმ კითხვებს, რომ თუ კომპანია განახორციელებს მედიტანტების მოზიდვას ბიზნესში, მას რამდენად დაუბრუნდება გონებაში ეს ინვესტიციები. ამის გარკვეულწილად მეთოდოლოგიის გამჭვირვალობა და ნათლად ასახვა მასშტაბური რეგულაციის მიცემს კომერციული ბანკებსაც იმის შესაძლებლობას, რომ მათ შეაფასონ ის რისკები, რაც შეიძლება ჰქონდეს ამ ბიზნესს და რამდენად მიზანში წოდებდა მისი დაფინანსება, ასე ვთქვათ, შესაბამის რა შეეხება 5-წლიანი რეგლების შეთანხმებას და საინვესტიციო წინასწარ საქმეს, ჩვენ პირველ ეტაპზე დავისწრებთ იმით, რომ როგორც მოგახსენებთ, ელექტროენერგიის განაწილების კომპანიებთან მიმართებაში და ეს პრინციპი გამოვიყენეთ GVP-სთან წესის მიმართებაში, როგორც გითხარით უკვე, წინასწარ ვსახავთ 2 წლის ასე ვთქვათ განსახორციელებელი ინვესტიციის ტარიფში, ეს არის ის წელი, როდესაც ტარიფის დათვალიერება და წელი, რომელიც განმავლობაში უნდა იმოქმედოს ამ ტარიფს. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ თვლით გამომდინარე იქიდან ყოველწლიურად ხდება ტარიფის კორექტირება და გადახება, ეს კომპონენტიც იყოს ამ 2 წელზე განსაზღვრული. თუ და ძელვადიანი რეგულირების პერიოდი ჩვენ ელექტროენერგიის სექტორში მაქსიმუმ მოიცავს 3 წლიან პერიოდს. ეს აღნიშნავს იმას, რომ 3 წლის განმავლობაში ტარიფი უცვლელია და შემდეგ ხდება ამის კორექტირება ან 3 წლის ინვესტიციების ასახვა ხდება ტარიფში, ხდება ყოველწლიურად ტარიფის კორექტირება ზუსტად იმ კომპონენტების მიხედვით, რასაც უკვე მოგახსენებთ, რომ უნებრივია ჩვენ მაქსიმალურად დროულად და ადეკვატურად ვუპასუხოთ იმ ცვლილებებს, რაც შეიძლება იყოს წლიდან წლამდე. რაც შეეხება ვალდებულების შესრულების კონტროლს, კომისია შესაბამის ვალდებულებებს განსაზღვრავს კომპანიებზე, როდესაც ლიცენზიებს გაცემთ და იქ განსაზღვრულია სალიცენზიო პირობები. სალიცენზიო პირობების შესრულებას კაცად აკონტროლებს კომისია და თუ კომპანიები ვერ იზრუნებენ შესაბამის ვალდებულებებს, მოსახურებას ამ კუთხით, ისინი უნებრივია ჯარიმდებიან და შესაბამის ზონებს ეყენებს განსაზღვრავს კომისია. ამ კუთხით შეიძლება ვთქვათ, რომ სალიცენზიო პირობების კონტროლზე სხვა მემორანდუმების, რაც შეეხება ჩვენ როგორც მოვახსენებთ, მემორანდუმების მონაწილე მხარე არ არის კომისია მეც იქნება. აქედან გამომდინარე, თუ სატარიფო რეგულირების ქვეშ ექცევა კომპანია, ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ნორმატიული აქტების შესაბამისად, კანონის შესაბამისად განვახორციელოთ შესაბამისი რეგულაციები და აღგვაცილოთ ძელვადიანი რეგულირების საკითხში. მადლობა. ძალიან ხალხი მე ბოლოში მაგას სამხერხიშვილი ჯორჯია ნუთელი ფაუელი. დიდი მადლობა ორგანიზატორებს ასეთი საინტერესო შეხვედრის ორგანიზებისთვის. მე მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელთან მაქვს ასეთი კითხვა. თქვენ აღნიშნეთ, რომ როდესაც ელექტროენერგიის სფეროში ტარიფების მეთოდოლოგია დგინდებოდა, კვალიფიციურ სპეციალისტებთან გარკვეულ კონსულტაციებს გადიოდით. როგორც ჩემთვის ცნობილია, ეს საკმაოდ მაღალკვალიფიციური ჯგუფი კონტროლიდან თქვენ კონსულტირებას გიწევდათ. აი ამჟამად, როდესაც თქვენ დაიწყეთ მუშაობა წყალმომარაგების ტარიფის მეთოდოლოგიაზე, თუ გყავთ შერჩეული კონკრეტულად რომელიმე ესეთი მაღალკვალიფიციური საკონსულტაციო ჯგუფი ან ფიზიკური პირი, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, თუ მეორე კითხვა, თქვენი ძალებით აპირებთ აი ესეთი მაღალი დონის დოკუმენტის შექმნას. ეს ერთი კითხვა. და კიდევ მეორე, თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად დაიწყება საჯარო ადმინისტრაციული წარმოება. კი ბატონო, ეს არის ფორმალური კანონიერება და ასეც აკეთებს მე კიდე ახლა ისე მოიქცევა, მაგრამ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი ამბობს, რომ არავალდებულებს ადმინისტრაციულ ორგანოს აქტიურად ითანამშრომლოს დაინტერესებულ პირებთან. დაინტერესებული პირები კი წარადგენენ საკუთარ მოსაზრებებს, მაგრამ ადმინისტრაციული ორგანო კანონმდებლობის შესაბამისად არ არის ვალდებული გაეზიაროს მათი მოსაზრებები. თქვენ როგორ აპირებთ ამ კუთხით მუშაობას კომპანიებთან და რამდენად იქნება გაზიარებული მათი წინადადებები აი ამ მეთოდოლოგიის შემუშავების სფეროში? დიდი მადლობა. მადლობთ.
რაც შეეხება საერთაშორისო სუდარების მოძრაობას, ჩვენ ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი და პირველი ნაბიჯი ზუსტად ელექტრონიკის ტარიფების ნამარხის მეთოდოლოგიასაც გადავით იმ კუთხით, რომ ევროკავშირის ხელშეწყობით ტვინინგის პროექტი განხორციელდა და რომელიც ტვინინგის პროექტი წერდა და ამ ტვინინგის პროექტის ფარგლებში იქნა მოწვეული ჩვენი კოლეგები ევროპიდან, ძირითადად წამყვანი კომისია ესეთი კონტროლი, ავსტრიის რეგულირების კომისია, ამ დაუსრულების საფუძველზე ჩვენ შევიდეთ ჩვენი ძალები შემიმუშავეთ, უნებრივი ტარიფების ნამარხის მეთოდოლოგია, ახაც გეგმა რომ ჩვენი ძალები შემიმუშავეთ და სატარიფო მეთოდოლოგია, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ მაქსიმალურად ღია კომისია ადმინისტრაციული წამების დაწყებით არ შემოიფარგლა მხოლოდ საჯაროობა პროცესის ყველა დაინტერესებული მხარე იქნება მოწვეული ჩვენ თვითონ განმარტავთ პრეზენტაცია ჩვენ თვითონ გავაკეთებ ორგანიზებას ისე როგორც გავაკეთებ ორივე სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავებისას მოვიწვიოთ ყველა დაინტერესებული მხარე პირველ რიგში კომპანიები, ექსპერტები, კომერციული ბანკები, სხვათა შორის არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაშიც იყო ეს აქტივობა და რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია გამოვიდა სულიდან ჩვენ ჩავაკეთეთ პრეზენტაცია კიდევ ერთხელ რომ მედიას საშუალებები ფართოდ აშუქებენ ამ პროცესებს და ნებისმიერი კონსულტაცია დღეს წარმოდგენილი პრეზენტაციის სახით, ასევე სხვა საერთაშორისო კომპანიების სახით იქნება ჩვენი ძალიან საინტერესო და მაქსიმალურად ვეცდებით გავითვალისწინოთ ყველა შენიშვნა, რა თქმა უნდა, ამის შეფასება და აანალიზება მოხდება ჩვენს მიერ, ის რომ შენიშვნა წარმოდგენილი ეს აღნიშნავს ავტომატურად იმას, რომ უნებრივია ყველა შენიშვნა ასახული იქნება ტარიფში, მაგრამ აუცილებლად ეს იქნება ჯერობისაგან და ეს იქნება ფართოჯერობისაგან ეს არ იქნება იმით, რომ წარმოდგენილი შენიშვნა და ჩვენ შემდეგ ამას გადავწყვეტ. ჩვენ არგუმენტირებული პასუხები გვექნება ყველაფერზე, თუ რატომ არ ხდება შესაბამის შენიშვნის გათვალისწინება, არა რატომ მოხდა ამ შენიშვნის გათვალისწინება, იმიტომ რომ ადეკვატურად შეიძლება კითხვები დაისვას მომხმარებლებისგან და სხვა დაინტერესებულ მხარეებისგან. ასევე ეს პროცესი არის სამჭირვალე და მაქსიმალურად უზრუნველყოფ საჯაროებას. ჩვენ გეტყვით, რომ ეს არის უახლოესი დღეების თემა, ჩვენ პროექტს სადაც მარტის თვეში უკვე წარვაგდით კომისიასთან და დაიწყება ადმინისტრაციული წარმოება და შემდეგ ყველა პროცესი მაქსიმალურად საჯარო იქნება და გაშუქდება, რომ ინფორმაცია მიეწოდოს ყველა დაინტერესებულ მხარეს. მადლობა ბატონო, აქვე ვისაგებლებთ ჩემი მოდერატორის როლით და გთხოვთ, რომ მეც თუ დაპატიჟოს ამ შეხვედრაზე გაახურვით, ძალიან მაინტერესებს სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას. თუ არის შეკითხვათ და გამარჯობათ, ნინო გოგოხია, არასამთავრობო ორგანიზაცია კონფერენციის ცენტრი. მაინტერესებს მეთოდოლოგიის შემუშავების პროცესში თუ იყო არასამთავრობო სექტორი ჩართული და ასევე კიდე ახლა მეორე კითხვასაც დაგისვამთ. ეს უკვე არსებული მეთოდოლოგია. ამაზე ვისაუბრა ბატონო, მე მგონი მეორე კითხვაზე გასაგებია. ეხლა რამდენი რა პერიოდულობით ხდება მეთოდოლოგიის გადახება, ანუ საჭიროების მიხედვით, ამეთანხმებით ალბათ გარკვეული დროის შემდეგ რაღაც შეწროების შეტანა ალბათ საჭირო გახდება მეთოდოლოგიაში, გამომდინარე რეალობიდან. მეთოდოლოგიის შემუშავება არის ნავს იმას, რომ ჩვენ შევიდეთ ახალ მეთოდოლოგიას და ის უცვლელად სახით იმუშავებს წლების განმავლობაში, ჩვენ აუცილებლად იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც იქნება ბაზარზე ქვეყნის ქვეყანაში შესაბამისად განავრცელებს მის ცვლილებებს, აქ საუბარი იმაზე, რომ ვაგი მუდმივად განახლება თემაზე უნდა იყოს, ეს აუცილებლად მეთოდოლოგიის ცვლილებებით უნდა განხორციელდეს შესაბამისად ღირებაში, ცვლილება უნდა განხორციელდეს თითოეული კომპონენტის, თითოეული პრინციპის ცვლილების შემთხვევაში, უნებრივია ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და ეს პრაქტიკა არის სრულიად ნორმალური, რომ ერთხელ დადგენილი მეთოდოლოგია, შემუშავებული მეთოდოლოგია მუდმივ განახლებასა და დახვეწას საჭიროებს. ასევე ეს პროცესი არ დაუსრულებელია. თუ არის კიდე შეკითხვა დაგზავნა. დიახ, წარადგინეთ თქვენი ხალხი. კოჩაშოვი ისმის კოჩაშოვია კომისიის წევრი. მე უბრალოდ ჯერ უპირველესობის ამდა დიდი მადლობა უთხრა პრეზენტაციებისთვის გამოსვლელებს. ძალიან საინტერესო იყო ქალბატონ მალეს პრეზენტაცია და სანამ კითხვას დავუსვა. მანამდე მინდა ქალბატონ მაკას უბრალოდ შევეხმიერო და პატარა დამატება გავაკეთო, იმიტომ რომ ბატონ კიბის გამორჩა ეს მომენტი. დიახ, ჩვენ ვაპირებთ წყალმომარაგების მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ასევე უცხოელ კონსულტანტებთან თანამშრომლობას. ამასთან დაკავშირებით აზიის განვითარების ბანკმა გამოყო კრედიტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი თანხა და შესაბამისად უკვე დასასრულს უახლოვდება, ასე ვთქვათ, ტენდერი, სადაც ასევე მონაწილეობს ხმელი და როცა შეირჩევა საკონსულტაციო კომპანია, ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა მათთან ერთად
დავიწყეთ ამ მეთოდოლოგიაზე მუშაობას. ეს ერთი და მეორე რაც მინდა მოსვაკითხვა, ის პრინციპები, რომელიც იყო წარმოდგენილი ამ შემთხვევაში კაპიტალის პრეზენტაციაში, აბსოლუტურად ვიზიარებთ ამ პრინციპებზე. ეს პრინციპები იქნება ძირითადად ასახული ახალ სატარიფო მეთოდოლოგიაში, თუმცა მინდა განვასხვაობოთ ძირითადი მიმართულება. პირველი ის არის დანახარჯები პლუს მეთოდოლოგია, რომელიც ითვლება ყოველწლიურ, ასე ვთქვათ, რეგულირების პერიოდებზე და ეს ხდება მაშინ, როდესაც ხდება კომპანიებისათვის ახალი რეგულაციების შემოღება, იმისათვის, რომ არეგულირებელ კომისიას ჰქონდეს რეალური ხარჯების ანალიზის საშუალება და მხოლოდ ამის შემდეგ საუკეთესო პრაქტიკა არის ის, რომ მხოლოდ ამის შემდეგ ხდება გადასვლა უკვე ასე ვთქვათ ახალისებით რეგულირებაზე, როგორც იყო წარმოდგენილი 5 წლიან პერიოდზე, 3 წლიან პერიოდზე, რასაც ჩვენ ეძახით ასე ვთქვათ revenue cap regulation და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს პრინციპები ყველაფერი ასახული იქნება ამ მეთოდოლოგიაში. ეს არის საუკეთესო პრაქტიკა. მინდა ვთქვა, რომ ის პრაქტიკა, რომელიც დამერგილი არის დღეს ელექტრონულ ეთიკაში და ბუნებრივ გაზში, როგორც აღნიშნა ბატონმა, ეს იყო შემუშავებული არა მარტო ეკონტროლის და მარტო ის მარეგულირებებთან, არამედ ჩვენ ამაში გვეხმარებოდა ძალიან დიდი დახმარება გაუწია ძალიან სობრმა საკონსულტაციო კომპანია კემა, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ასევე ამ სატარიფო მეთოდოლოგიის ასეთვათ შემუშავებაში, ასე რომ ეს ჩვენთვის ნაცნობი არის და შესაბამისად ვფიქრობ, რომ სწორედ ამაზე ვთვლით. ეხლა რაც შეეხება ჩემს კითხვას, მე დამაინტერესა იმ კომპონენტმა, რომელიც ეხება ჯერების არეალში ტარიფების დადგენას ზონების მიხედვით. ანუ როგორც წარმოუდგენია ქალბატონ მარიას, ამ შემთხვევაში საჭიროა თუ არა რაიმე დამატებითი ასე ვთქვათ საარჩევნო სისტემების ასე ვთქვათ უზრუნველყოფა, რომელიც გარკვეულწილად მისცემს ანალიზ კომისიას იმისათვის, რომ მოხდეს ტარიფების დადგენა სწორედ ამ ზონების მიხედვით. ანუ მეთოდოლოგიაში მართო უპრობლემოა უნდა გამისაზღვროს, ანუ სტადიები, ანუ საზღვრები დაბალი საშუალო ანალიზონი და სწორედ ამ ზონებში უნდა მოხდეს აღრიცხვა ზუსტად იმისათვის, რომ დაგმირდეს ზუსტი ტარიფები, ხარჯებზე ორიენტირებული ტარიფები ამ კატეგორიის მოხარებლებისათვის. Thank you for your question, and we are glad that we have or were able to present something new, because we know that you have quite a big experience in working with an international consultant. So we were looking for something which would be interesting for you as well and would be relevant for our discussion. So with regard to the elevation zones, from the technical point of view, it is the city is split in these elevation zones. So practically, from a technical point of view, it would be possible to install the meters in a way that you can actually follow up and have more or less precise figures concerning the consumption in one or other area by certain customers. And I think the next step, or one of the opportunities, what you need is a preparatory work where you have to actually take a look at the costs, how much it is, and make the analysis of it, and then consider several ways to allocate this cost to the respective consumers. So this has to be a procedure. Thank you. I think from a tariff calculation methodology, it's similar to distribution network level tariffs. It should be done by the customer. Exactly. It should be cascaded, so it's crucial, one, as we mentioned also, to have the consumption numbers correct, and the other thing is to allocate the cost, so you know, but I think the water companies, they know which pumps they use to pump the water into high elevations. So I think from the technical feasible part, it is fine. But it would be a similar model and a similar calculation. Similar approach. Yes, the approach is quite similar, just allocating costs to different consumers per use. აი უკან არის კიდე ერთი
შესაბამი დაჩნდება ჩემი შეკითხვა შეიძლება ამ შემთხვევაში კონკრეტულად თემატიკაზე არ იყოს ძირითადად აღგობილი, მაგრამ მაინტერესებს პარტნიორის მითხრა ნარჩენების სფეროში მეთოდოლოგიის შემუშავებასთან დაკავშირებით სიტუაცია გვაქვს და არის თუ არა თქვა საერთაშორისო ჩართულობა მასში ამ პოსტერს. არც ინდუსტრიული, არც კომისია არ თუ არ არის კიდე პროდუქტები შეგვიძლია რომ რაღაცა ბოლოსკენ წავიდეთ, იმიტომ რომ შემდგომი პანელი ნახევარზე იწყება და ალბათ დაჭირდებათ თქვენ შესვენება ცოტა ხანი რომ შემდგომი პანელისთვის მოემზადოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გამოსვლელებს მობრძანებისთვის დამსწრე საზოგადოებას. დღევანდელი ჩვენი ესე ვთქვათ დისკუსიის შედეგად რაც გამოიკვეთა ის გახლავთ რომ ყველა მხარე თანხდება იმის თაობაზე რომ სატარიფო მეთოდოლოგია გადასახედი არის ამ მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს მარეგულირებელ კომისიაში და თავისუფლ მარეგულირებელი კომისია ასე ვთქვათ პირდება რომ ყველა მხარის მონაწილეობა თანაბრად იქნება უზრუნველყოფილი იმისთვის რომ ზოგადად სადისკუსიო პროცესი უფრო მეტი ასე ვთქვათ განსჯის და გნებავთ კრიტიკული აზრის და მე ამ ყველაფრისგან ალბათ უფრო ლოგიკური დასკვნების გამოტანის საშუალებას იძლევა, რაც ჯანსაღი პროცესია და ამიტომ ვფიქრობ, რომ მისასალმებელია თქვენი მხრიდანაც ასეთი მზაობის გამოხატვა. მეორეს მხრივ ვფიქრობ, რომ ის რომ კერძო სექტორის ასე ვთქვათ გარემო, ბიზნეს გარემო ქვეყანაში ხელშეწყობილი უნდა იქნას ყველა დონეზე, ესეც ამას მე მგონი არავინ ასე ვთქვათ არ ეწინააღმდეგება, მაგრამ სახელმწიფოს პოლიტიკაც იყო აქ საუბარი რაღაცა თანამარი პირობების შექმნაზე სხვადასხვა კომპანიების მიმართ. თუ გავითვალისწინებთ, რომ აღმოჩნდა, რომ ერთი კომპანია ასე ვთქვათ კერძო და დანარჩენი სახელმწიფოსთან კონკურენციაში ნებისმიერი რაღაცა კერძო კომპანიის ასე ვთქვათ იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს დარგი დოტაციური არის, მოგეხსენებათ უკვე არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს ზოგადად ამ ბაზარს. ალბათ ამ მიმართულებითაც ნაბიჯები გასატარებელი იქნება, რომ როგორ შეიძლება თავიდან ავიცილოთ და ეს რა თქმა უნდა მარეგულირებელის ფუნქცია არ არის უფრო გრძელვადიანი და საპრივატიზაციო რაღაცა გეგმის არსებობას, ან პოლიტიკის არსებობას აუცილებლობაზე მიუთითებს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ კარგი დასაწყისია იმისთვის, რომ რაღაცა ეს ყველა იდეები შეჯერებული იქნეს და უფრო გლობალურად შევხედოთ რაღაცა ამ საკითხების მოგვარებას, იმისთვის, რომ მართლა 21 საუკუნეში ადამიანებს ჰქონდეთ 24 საათიანი წყლის მიწოდება, რაც თითქოს ესეთი ელემენტარულია და ეს ის სერვისი გახლავთ, რომელიც სახელმწიფო ესეთ აუცილებელ სერვისებს შორის ნომერ პირველ ასე ვთქვათ უნდა ახორციელებდეს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ვფიქრობ, რომ ჩვენი დისკუსიები გაგრძელდება. მადლობას ვიხდით, რომ გაგვიძებით ამდენი ხანი, მაგრამ ვფიქრობ, რომ საინტერესო საუბრები ჰქონდა ამ მიმართულებით. უღრმესი მადლობა გემშვიდობებით, კარგად.